სოფელ ლეღვაში ხანძრის შედეგად საცხოვრებელი სახლი დაიწვა. სახლის ორივე სართულთან ერთად აღებული მოსავალი და საყოფაცხოვრებო ნივთების განადგურდა. რას ყვებიან მომხდარი შესახებ ოჯახის წევრები და როგორ დაეხმარება მათ გამგეობა? სიუჟეტიდან გავიგებთ. ხანძრის შედეგად სოფელ ლეღვაში მცხოვრები ხუთ წევრიანი ოჯახი საცხოვრებლის გარეშე დარჩა. მთლიანადაა დამწვარი სახლის ორივე სართული. განადგურებულია საყოფაცხოვრებო ნივთები, ცეცხლი ღამის 3 საათზე გაჩნდა. იმ დროისთვის ოჯახის ხუთივე წევრი სახლში იმყოფებოდა. დაზარალებულები ამბობენ, რომ სახანძრო მანქანები ადგილზე 1 საათის დაგვიანებით მივიდნენ. 3 საათი იყო ალბათ დაახლოებით, თუ ცოტა მეტი არ ვიცი. შევამჩნიეთ, რომ კარის ჭუჭრუტანიდან შემოდიოდა სინათლე და გავაღე კარები და უკვე ალი შემოვარდა ცეცხლის ალი. ჩვენს ოთახს, სადაც გვეძინა ჩვენი მოთახში. სახანძრო როგორც კი გავიგეთ, რომ ცეცხლი დავინახე, იმ წუთასვე 112-ში დავრეკე და ცოტა დაგვიანებით კი მოვიდა სახანძრო. იმიტომ რომ თბილისის მას ელოდებოდე. საცხოვრებელთან ერთად ჯინჭარაძეებს შემოდგომაზე აღებული მოსავალიც გაუნადგურდათ, ისინი დახმარებას ითხოვენ. ზარალი ჯერ ერთ რომ სამხელა ჩემი თავნაკლავი ოჯახი დამეწვა. მე რომ თხილი, საჭმელი, სასმელი თუ რამე კი ზამთრისთვის ადამიანი იმარაგებს, ყველაფერი დამეწვა მთლიანად. ამ წუთას ჩემ აბიძაშვილმა მომცა საფარი და იქ გადავიტანეთ. ორი ბანკა კონსერვი გადარჩენილი მხოლოდ, მეტი არაფერია გადარჩენილი. ქობულეთის გამგეობაში აცხადებენ, რომ პირველ ეტაპზე ჯინჭარაძეების ქირით გაყვანა იგეგმება, ოჯახის შესწავლა კი უახლოეს დღეებში დაიწყება. ოჯახი ამ ეტაპზე გაყვანილი არის მეზობელთან. გამგეობა გამოუყოფს დროებით თავშესაფარის უზრუნველყოფის მიზნით ბინის ქირას. შემდგომ ეტაპზე სამსახურები შეისწავლიან ოჯახის მდგომარეობას და საცხოვრებელი სახლის აღსადგენად გამოეყოფა თანხა. ვიდრე გამგეობა ოჯახს შესაბამის დახმარებას გაუწევს, დაზარალებულები თავს ამდრომდე მეზობელთან აფარებენ.